მაესტროს უყურებთ 21 საათზე. Персоналურ მონაცემთა დაცვის შესახებ კანონში შესაძლოა ცვლილებები შევიდეს. აბონენტები შეძლებენ ამის შემდეგ მობილურ ტელეფონზე მოსული SMS-ების გაფილტრას. კომპანიებს კი, როგორც გავარკვიეთ, სარეკლამო SMS-ების გაგზავნის გამო შესაძლოა სხვადასხვა სანქცია დაეკისროთ. როგორია ხალხის აზრი ამ თემასთან დაკავშირებით და როგორ დარეგულირდება კონკრეტულად პერსონალური მონაცემების კონტროლი? ნინი მეტრეველი და კოტე ჭიტაძე არკვევდნენ. Сареклама мокле текстури შეტყობინებების საშუალებით კომპანიები უამრავი სახის პროდუქტს გვთავაზობენ. Თუმცა პრობლემა ის არის, რომ ეს შეტყობინებები დღეღამის ნებისმიერ მონაკვეთში მოდის, თანაც რამდენჯერმე. ჩვენ მიერ გამოკითხულთა უმრავლესობა ამბობს, რომ SMS-ით ხშირად მათთვის უინტერესო ინფორმაციას იღებენ, რაც მათ გაღიზიანებას იწვევს. რაღაც უაზრო რეკლამები მომდის ხოლმე ძალიან მაღაზიებს. ზოგჯერ გამაღიზიანებელი, იმიტომ რომ ზოგჯერ აუტანელია. Сареклама SMS-ები ხშირად მოხდით? მომდის. და რა რეაქცია გაქვთ? პოზიტიური. არ მიყვარს. მაღიზიანებს როგორც ყველას. დღეს განმავლობაში მოდის ხოლმე უფრო დღე. ეგზი და არ მაწუხებს არანაირად. პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ კანონი უკვე არსებობს, თუმცა როგორც სპეციალისტები ამბობენ, არც ისე ეფექტური. სწორედ ამიტომ პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ კანონში ცვლილება შედის. თუ SMS-ი იქნება, SMS-ის საშუალებით შეეძლოს მოქალაქეს უარის თქმა მის მიმართ პირდაპირი მარკეტინგის განხორციელებაზე თუ ელექტრონული ფოსტით ან ასე შემდეგ იგივე ტექნიკური საშუალებით. არსებობს ფინანსური სანქციებიც, რომელთა რაოდენობა სხვა პირდაპირ მარკეტინგთან მიმართებაში მოცულობა გაიზარდა და საკმაოდ ესე რომ ვთქვათ, მძიმე ტვირთი უნდა იყოს ფინანსურ ჭრილში, მხედველობაში მაქვს იმ კომპანიების მიმართ, ვინც ამგვარ საქმიანობას ეწევიან. სარეკლამო SMS-ების ეგრეთ წოდებული შეტევის პირველ ეტაპზე მომხმარებლებს პრეტენზია მობილური ოპერატორების მიმართ გაუჩნდათ. თუმცა, როგორც ირკვევა, ყველა სატელეფონო ქსელი ინფორმაციის კონფიდენციალურობას იცავს, ძირითადად გამტარის როლს ასრულებს და არ ფლობს ინფორმაციას იმის შესახებ, როგორ მოიპოვებენ კომპანიები პერსონალურ მონაცემებს. ამის დადგენა ცვლილებების ამოქმედების შემდეგ იქნება შესაძლებელი. საკითხს კანონმდებლები სავარაუდოდ საშემოდგომო სესიაზე განიხილავენ. ცვლილებების კანონად ქცევის შემთხვევაში 2014 წლის ბოლოს ნებისმიერი აბონენტი შეძლებს მარტივად აირიდოს თავიდან მისთვის უინტერესო ინფორმაცია.